საღამომშვიდობის. როგორ ახართ, გოგოებო? ხო, კარგად ხართ. მარიამ სინავს მეუღლე წასულია და მე ვარ გადაკაცული, ანუ ისეთი დაღლილი, რომ დღეს ვიდეოში ბევრ ჩემ დაღლილ სიტყვას გაიგებთ. რატომ მოვიკალი თავი, ოღონ არ ვიცი. აი ესე ვიცი ხოლმე, რომ ავტყდები, რაღაცა საქმეს რო ვაკეთებ, სანამ არ მივზაღლდები და სანამ ზედა მივაკვდები, ისე არ დავიხლები, არ ვანებებ ხოლმე თავს საქმეს და საბოლოო ჯამში გამოდის, რომ მე თვითონ ადამიანად აღარ ვარ. ხო და გული რო არ გაგიხედქოთ, ბლესკს გადავის. მე მიდედა გადამაინც გამოჩნდება, მაგრამ ისე გოგო ვარ მაინც, ცოტა გავიბრაჭო. რა დაღლილი ვარ. ეს დღეები ძალიან ხშირად ხდება კოტეჯის ფოტოები, სახლების სხვადასხვა დიზაინის ფოტოები და მსგავსი რაღაცები. ხო და რამდენიმე დავსქრინე. აი რაც შემხვდა რა ეხა ეს ზედაპირულად, აი დაახლოებით სტილს რო მიგახვედრო. ნუ ბევრნაირი მომწონს, მაგრამ ნუ რამდენიმე რა. ძალიან მინდა და ვუთხარი კიდეც ჩემს მეუღლეს და არ ვიცი გამოვა თუ არა ეკაბავი, მაგრამ აი ძალიან მინდა, მაგრამ ნუ ფიცრებია საჭირო და კიდე სხვა რაღაცეები. ყავისთვის კუსკუსა ადგილი მინდა რომ გავიკეთოთ. ხო და დაახლოებით რო აგიხსნათ, აი როგორ სტილზე ვსაუბრობ. თლად ასეთი არ მინდა, ანუ არ მინდა, მაგრამ რომ მიგახვედროთ რაზეა საუბარი, უბრალოდ ეს უცებ დავსქრინე რომ ნახე. თუმცა მე უფრო მრგვალი მირჩევნია. მაგრამ მრგვალი ალბათ უფრო მეტად ის იქნება საწვალებელი, გასაკეთებელი და სავარაუდოდ უფრო ალბათ ესეც გამიკეთებს თუ გამიკეთებს უდესმე. ხო და თუნდაც ეგეთი იყოს, მაგრამ ანუ აი დასაჯდომი მინდა სხვანაირი, აი ესეთი გრძელი არ მინდა რა, რაღაც ესეთი რო აი ყველა მხრიდან შეძლოს ადამიანმა დაჯდომა, ანუ სამი კუთხით შეძლოს ადამიანმა დაჯდომა, აი რაღაც ეგეთი მინდა ძალიან და ჩემს ბავშვობაშიც და აი უკვე დიდობაშიც და ახლა ხო რამდენი წლის ვარ და ახლაც ჩემი რაღაცნაირი თითქოს უცნებაა ეგ, რომ აი ეგეთი მინდა მქონდეს და მით უფრო რომ ეზოში აქვთ იმ ხლა ადგილი, რომ ნუ გაკეთდება კაც უზარმაზარი, მაწაც უნდა იყოს თუნდაც აი სამი კაცი რომ შეკუსკუსდეს და ყავა დალიოს რა. სადაც სამი დაჯდება, იქაც ხუთი დაიტევა, მაგრამ საერთოდ ვიცით რომ პატარა მინდა და მაგისი ადგილი არის ეზოში რა რომ გაკეთდეს და თან ძალიან მომწონს ზოგადად ეზოებში, როცა იმ მსგავსი რაღაცეებია, აი თუნდაც რაც მე გითხარით ეგ, ძალიან მომწონს მაგალითად საბავშვო ხის რაღაცა სახლები რო არის, თუნდაც ორსართულიანი როა, თუნდაც ერთსართულიანი არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ნუ კაი, ეგ რო ვუთხარ, შეიძლება ზოგადად ამერიოს, ხა ორსართულიანი ხა იქ ბავშვი ამიდეს, არ გადმოვარდეს, არ გვინდა. მაგრამ ძალიან მინდა მოკლედ რაც გითხარით ყავისთვის მოსაწყობი ადგილი და ვლოგებისთვის იდეალური ადგილი იქნება. აი ეს ჭიკჭიკი რო ისმის, ფრინველების ხმა რო ისმის, რაღაცა იქით ვიღაცა რო ღრუტუნებს, მოკლედ რა. აი ეს სოფელი რო ძალიან იგრძნობა, აი ეგ მინდა მოკლედ და არ ვიცი ოღონდ ხა რამდენად ვითახბებ. უდესმე თუ დავაწყებინებ და როდის დაიწყებს, მაგრამ ნუ ხა მაგას ფიცრები 1000 რამე უნდა, მაგრამ აი ისე ვიცახი ზოგადად იდეის დონეზე მაქვს და სერიოზულად მინდა რომ ანუ რაღაცა ამბავს მოვეკიდოთ. ხო და ვნახოთ როგორ იქნება, რა იქნება, მაგრამ გპირდებით რომ ოდესმე აუცილებლად მექნება. დღეს ხვალ 2 თვეში 3 თვეში არ იქნება, მაგრამ აუცილებლად თქვენ ჩემს ვლოგებში ნახავთ იმ ადგილს და ვნახავთ იმ ადგილში მე გპირდებით, იმიტომ რომ მეწლები ვაპირებ ყოფნა და რომელიმე წელს გაკეთდება მაინც. ძალიან მომწონს.
ნუ ეხა როგორ არის იცი მცენარეები ჩემ დედას ძალიან უყვარს ყვავილები და ძალიან კარგად უვლის და ძალიან ბევრი მცენარე აქვს და დიდ ქუთნებში და რაღაცა და ეხა მე ეგრე ვერ მოვიტყუები ძალიან მომწონს აი ეზოები სადაც რაღაცა ბილიკებამდე ქვებით რომ მიდიან და აი რაღაცა ადგილები უკვე ძალიან მომწონს რა ამას უნდა შრომა უნდა და გეგმა უნდა და 1000 რამე უნდა მაგრამ ნელ-ნელა ნაბიჯ გპირდებით რომ რაღაცები აუცილებლად ახლა არა რა თქმა უნდა მაგრამ ეს მერესთვის აი მე დედი როგორ შემაშინე აი მე მეთი ვინ გამოყო თავი გული გამისკდა ხალხო მოდი ჩემო ლამაზო დედი როგორ შემაშინე რა მალე გაიღვიძე ჩემო სიცოცხლე დედასთან გინდოდა მოდი დე ჩემთან სიყვარული მოდი ჩემო გინდა დაწვე ჩემო სიყვარულო დედასთან გინდა მოდი დესთან დე მოდი ჩემო პაწიცინა მოდი მალიტო მოდი დე ნელა არ გადავარდე მოდი ჩემო სიცოცხლე აი ესე ჩაცმოდა ხურს და ეცია და მე ამის აყენება და თუნდაც აყენების გარშე გახდა არის ნუ აი არ ვიცი რა ოფლიანი არა ხართ ხოდა ძალიან მინდა მოკლედ მე რო არ ვიცი თუ გაიღვიძა ეგ ამბავი კიდევ აი როგორი სახლები მოყავს ხა მე თქვენ გეტყვით აი სადმე დასასვენებლად რო წავიდე მაშინ სახლებზე მოგსაუბარი აი არ იყოს აუცილებელი არ არის ბლოკით და იმით იყოს თუნდაც ხის რაღაცა დიდი ეზოები რო არის სადაც შეგიძლია რომ მაგალითად ეზოშივე გაბუნთოკზევე ჩამოკიდო სარეცხი და რაღაცა გიჟდები ხალხო რო ფრიალებს ეზოებში სარეცხი რამჭირს არ ვიცი რატომ აქვს ეს ის მაგრამ ეს სიმწვანეში რომ ეს სხვადასხვა ფერის სამოსი არის აი გიჟდები და არ ვიცი ჩემ თვალს ძალიან მოსწონს და სიამოვნებით დავისვენებ ისეთ ადგილას სადაც არის ძალიან ბევრი სიმწვანე რაღაცა ტრიალი მინდორიული დეზოები და ძალიან მიყვარს ეგეთი ადგილები ზოგადად ასეთიც მომწონს ხის არ არის, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა ანუ სტილის გეუბნებით, სადაც მე გამოდიხარ და ეზოშივე იქ რაღაცა მაგიდა დგას შეიძლება ეგეთი დიდი არა, მაგრამ ანუ ხო ხვდებით. ჩემთვის აი ძალიან კომფორტულია და სხვათა შორის ძალიან ბევრ ფილმში, იტალიურ ფილმებში აქვს ესე ეზოები და გიჟდები ისე მომწონს და ისე მიყვარს სოფლებში, ასე ვთქვათ, იტალიურ სოფლებში და ისეთი ლამაზია და ისეთი სიმყუდროვია და ჩემთვის იმდენად მისაღებია, რომ აი თბილისის რომ ქოთეს მსგავსი გაკეთების აქაც გავაკეთებდი, აი ეგეთი სტილის ადგილი რომ მქონდეს რა, ძალიან მომწონს. რა ხდება დედა? ჰა? რა დედიკო? მითხარი? მოდი ჩემთან ჩაგეხუტო? მოდი ხო რა, გეფხანებადე? მოდი. ძალიან მომწონს. ეხა არც ამ სახლზე არ ვიტყოდი უარს გეხვეწებით. აკდე, მოდი. ძალიანაც მომწონს და სიამოვნებით შევფარფატდებოდი დიასახლის, ვიქნებოდი ესეთი სახლის. ამის მოვლა როგორია ხალხალა სახლის. ნუ შემოწმდა ასეთი არ იყოს, მაგრამ აი სტილს გეუბნებით, აი თუნდაც მეორე სტილის სახლი, აი ბევრნაირი სახლები შემიძლია ხალხო მერე გაჩვენოთ, დავსქნავ ხოლმე ფოტოებს, გიჟდებით ვინახავ, ვისთვის ვინახავ, კაც მარიცის, მაგრამ აი მომწონს და ვინახავ ხოლმე ეგეთ ფოტოებს. მეთქი რა იცი რა ხდება მოდი. შეიძლება რაღაცა ინსპირაცია აიღო და რაღაცა გადააკეთო, ხო? ანუ ძალიან კარგია რა და რა ხდება საყვარელი? მოდი დესთანდე. შენ ისე მალე გაიღვიძე, დედაწულილი ძარიყავი, ახლა მყავა მოვადუყე და ადექი და უკვე. 15 წუთი, რავი, ამისთვის 15 წუთი არაფერი არა. სხვათა შორის რაღაცა საიტები არის, რომლებიც აშენებენ ხის კოტეჯებს, აი მაგალითად ასეც. და კვადრატულების მიხედვით არის მოკლედ. არის კიდე მეორენაირი ჩახვალდე? უკვე აშენებულს რო გიდგამენ, სადაც შენ გინდა, გაკეთებულს
ეგეთებით და რა ვიცი, ძალიან ბევრნაირია რა, ძალიან ბევრნაირი. ეხლა ჩემს მეუღლის სოფელში ეს სახლი, რომელიც არის 2 სართულიანი და საკმაოდ დიდი სივრცეა და ძალიან კარგად შეგიძლია ეს სივრცე აითვისო და რა ვიცი 1000 რამ მოიფიქრო და გააკეთო და ესოც საკმაოდ დიდი ანუ რაღაცა ისეთი ადგილები რო დაგეგმოსად რა გააკეთო, მაგისთვის ძალიან კარგი ადგილებია. ძალიან მომწონს. ვიცი რატოც წახვედი. დე, გამოიღე ის პატარა ქვაბი რო დგას დედიკო. აი ეგ დე, გამოიღე. აი დედიკო, ყველის გვერდი. აი ეგ საყვარელო, გამოიღე დედი. ესეთ პატარა ქვაბი მაქვს, რაღაც ტკბილეულით ჩასაყრელია და იმაში ჩავდე ტკბილეული და ხრო შევიდე ეცება მოცივი პოვა. აი ეგ არის, მომიტანე. აი, არა უშავს, მომიტანე. არა უშავს დე, მომიტანე საყვარელო. დაგივარდება შენ დედი. მომიტანევა ჩვენოდ რომელზე ვსაუბრობთ. აი ესეთი ტკბილეულის ის არის. ჩასადები თავის ვაიმე. არა დედა აღარ დავაფაროთ. თავისი მით რა ქვია. დავსახო და ძალიან მომწონს. მოდი და მოგცე. ეს დავდოთ დედიკო, ამით აღარ შედო და ეს წაიღე და უკან შედე, ხო ჩემო სიხარულო. დაიკავე ჩემო პატარა. აჰა დედიკო, წაიღე ჩემო სიხარულო ეს ტკბილეულის ქვაბი. თავის ადგილზე დადე და მაცივარი მიკეტე, კარგი? ვაიმე, ჩემი დიდი გოგო მე თორე რაღაც ჩამივარდა, მგონი თუ რა არის. ხაცა ვერ ვახელ კარგად. ვაიმე. ეხლა იქ სერიოზული მშენებლობებია დაწყებული, ჩვენი ასახვევია და ჩასახვევი წარმოიდგინეთ რა, აი ესე იყოფა გზები. დაწყებულია, ვაიმე, რატომ ეკავებ ამ მშენებლობები ქსნის ხეობასთან, სადაც ხალხმა კოტეჯები ჩადგა, რაღაცა ტბა, გაჩვენეთ კიდეც ერთ-ერთ ვიდეოში ტბა და სერიოზული აბები დაიწყო მოკლედ. სერიოზული. ალპენგოლდი კიდე. მოგწონს ალპენგოლდი. სიამოვნებით გადავიღებდით აღარ ვიდეოს დალაგების რაღაცების უბრალოდ ყველა სახლში ვიყავით და სუმიდი მოდი იყო და ვერ გადავიღე. მაყოფილი ვარ მარიკოს დღევანდელი კვებით, რაც აქამდე იკვება. ეს პაკეტი მთხოვა და გავუკეთე. რაღაცები გამოუცხე კიდე ეგეც მიირთვა. არ წაიქცედე. თქვენ როგორ სახლს ისურვებდით, აი ესე სადარჩეთ რო გქონდეთ მაგალითად. თუნდაც იზეკავთ რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ აი ხო ხვდებით რა ჩვენთან სოფელში ახლა მაგალითად აივანი არის საკმაოდ დიდი. ოღონდ ფართი არის, გრძელია. იქაც შეიძლება ყავის ადგილი მოიწყო ფანტასტიკურად და იქიდან ჩანს ძალიან კარგად ეს სიმწვანე და რა ვიცი, ყველაფერი და ისეთი ლამაზია ხალხო, რომ ძალიან კარგი ხედია მოკლედ იქიდანაც რა. მაგიდა, სკამები და რაღაცა შენთვის საყავი ადგილი მოიწყო. ნელ-ნელა ყველაფერი იქნება, რა თქმა უნდა. ახლა კი დგას ტახტი, მაგრამ სხვა რაღაცა გვინდა რა მოკლედ რა საომავლოდ ხა მე. მანდ ახლა სცენარები გავამრავლო. აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მე იქ არ ვარ და ეხლა დედამთილი ცოდვა მეორე სართულზე ირბინოს გეხოწებით. სადვარბენინო ხალი მეორე სართულზე და ის წარმარემ სცენარების მოვლის ისადა აქვს ახლა დრო და ის და ძალიან მინდა რა იცით? ალინისთვის მე თვითონ მიყვარს ანუ ახლოს რომ აქ ეს სიმწვანე და
ისეთი მცენარე მინდა, რომელიც ყინვასაც უძლებს გარეთ და ეხლა წამინეთ ქვის სოფაში საღამოს აი თითი რო დაგჭის მოგეყინება ისეთი ყინვა, ახლა მაღალმთიანია მაინც და მაგრად ცივა და აი მაგ კლიმატს ვამი რა იყო დედი რო გაუცოლოს, მაგრამ რა არის ახლა ზამთარში დიდად შეფუთე და იყოს რა, მეც მაგარი რატო ვცვალობ და მოდიდე რაღაცნაირი პატარა ჯუჯა დეკორატიული ნაძვები იყიდება ბიძა ჩემს სხვადასხვის გარეთ და აი ძალიან მომწონს ამ დაგვარები რა სიამოვნებით გავალამაზებდი მეც ახლავე ვაიმე თუმცა ჩემი გოგო იმაზე ტილის რატო ამირი აქაურობა და მართლა არ ვიცი რა ავურია იმიტომ რომ ამის ნივთებისთვის ეს რომ ანუ დატოვებს მაგალითად ფანქრებს და რაღაცებს არეულს არა აი ესე რომ გაშლის და დატოვებს და თქვა დაეძინა არ არსებობს მე ხალს არ მოვკიდებ რომ გაიღოთ სეუსეო და დახუნოს იმიტომ რომ მე ნერვიულობს ეხლა როცა რაღაცა საგანგებოდ ვიძინებთ ყველაფერი ლაგდება მაგრამ როცა აი ესე უცებ გაითიშა ვეღარ და მე რომ ფხიზლდება მე ხიზიანდება რომ რატო ამირიო და ტირის ეხლა მართლა არ მომიკიდია ხალხო ხელი იმიტომ მე არ მიყვარს ამის ნივთებს ეგრე რომ არა დე არა შენ დასვიცავარ არაფერი არ ამიღია დე ანუ რა ტყუილა ტირის ეხლა просто ძილი არ იყო. არ იყო ძილი უბრალოდ სულ ეს არის. ჩემ სარკეში ისე კარგად ჩანს ტელევიზორი და მთლიანი ფილმი და ნახევარი კედელი რომ არ შეიძლება არც უყურო ტელევიზორს თან ვლოგი გადაიღო და თან ტელევიზორს სარკეშივე ადევნო თვალი. რადე? რა გინდა სიყვარულო არ ამირევია დედი რატო მაფიცებინებ ახლა არ ამირევია ჩემო ერთადერთო დე არა არა ჩემო ლამაზო დე არ ამირევია არაფერი არა ჩემო დახატულო არის ძირო კარგი ხელი არ მომიკიდია დე აი ჩემო სიტყვა კარგი იყო ყავა, მაგრამ სიმშვიდეში უნდა დამელიან. გამოადა ტილილით. კარგი. გადავიცით. ხო, აი დაახლოებით აი ფანჩატურს რო ეძახიან, ხო ხვდებით ეგეთი რაღაც მინდა რა. ფანჩატური არა, მაგრამ აი დაახლოებით რო აგიხსნით. აი. ვაი. მოიცა ჩავთო გოგოებო. ვაიმე, გამოვარდა დედი ერთი წამი სიყვარულო. შევაერთოთ, ოპა. ეხლა ფანჩატური მაინც დალუქულია, სადაც მცენარეებია და სათბურის გავს, მაგრამ უარს არ ვიტყოდი. რაღა დაგიმალოთ ეგეთზე. ანუ ფაქტობრივად აი წარმოიდგინეთ რაღაცა ოთახი, სადაც ვაიმე, ყველაფერია და რა კარგი გარემო იქნება, სადაც იქვე ყავის მომზადება შეგიძლია და გარედან არ უნდა ატარო, ეხა ეყავა. მაგრამ ლამაზი რო იყოს და სიმწვანეს ხედავდე, უნდა იყოს ირგული სულ ფანჯრები, ეგრე უნდა გაკეთდეს და ცოტა რთული ამბავი იქნება მოკლედ. ვაი, ნელადე, რა იყო? რატო მეჩხუბები? ვაიმე, ღმერთია, მეწამა ხალხო ხელი არ მიხლია არაფრისთვის. ჩიუჭით ხარ. აი როგორი ჯიუტი ხალხო ვერ აგიხსნით. დღეს გვაქვს ყველაფრის დღე, დალაგების, სტილისტობის, დაღლის, განადგურების, მხიარულობის, კვების, ანუ ყველაფრის დღე გვაქვს ლექსების დღეც გვქონდა, ვიდეოებიც ჩავიწერეთ, მილოცვებიც განვახორციელეთ. და ამასობაში დედას ყელი ძალიან სკივა, არ ვიცით რატომ. ვიღარს უდგავიზე ტკივა და აგერ თუ ხედავთ ვისხამ და ვისხამ, თუმცა როგორც ხვდები დიდათ ეკარშველის და არაფრად არ ვარგა და რამაც გამაცოცხლა, მაშინ ძალიან ცუდად რო ვიყავი, გენაცვალე, ისევ ჩაის და ძმარს მიუმართავ. სანამ კატასტროფამდე მივედი, იმიტომ რომ ვატყობ, რომ უკვე ვეღარ ყლაპავ ნერწყვს.
არ ვიცი რატო ამტკივდა ცოტა ვერ გავიგე დამვარცხნე და ვერაფრით ვერ მივხვდი დედა მამობაში ბაგლანდები გაქონო იმიტომ რომ რაუბედურებას წარმარაღალის ტკივი ეს არ ვიცი აი იმაზე მქონა მიყრდნობილი და არევა ხანძარვაცხნის არეობაში დავარცხნე დედიკო ამიტომ უნდა დაწესოთ აურიოთ ამიტომ ეს თემები უნდა გაისროთ და ამის შემდეგ უნდა ეს და იმის შემდეგ უნდა რომ დავტესტოთ თემები და ამის შემდეგ დაწეს წარაშვაშია რომ დავტესტოთ თემები ამიტომ ამითი დავიწყოთ ხომ ეს ტესტვა არის ყველაფრის შორნენინიასtis და ეს არის ტესტვა ჩვენის და ამიტომ უნდა დატესტოთ ეს მოვამზადოთ ყიყლიყო ჩემი მარიკოს შეკვეთა სოფლის კვერცხია და კი ეტყობა როგორი მუქია გოგოებო ეტე Woblats. Ciao, es hat Tim. Da შევუწვათ ჩვენს გოგოს ყიყლიყო. Woblats. როგორ დაიწყო თქვენი დღე, გოგოებო, როგორ ხართ, რა შვებით? ალბათ მუშაობთ უმრავლესობა. საქართველოში ხა სად არის ეგრე რომ ყველა ვისვენებ და ჩაბად კვირას მოგეხსენებათ. ერთი მე ვარ ესე. ეს ჩემი დავადეძღეა? არა დე, რა შენ. ხომი ხები გადავაგდე. რუალდგეთი გადავა. ეს მეც საყვარელი ეს. Woblats. დავადით ლობიო, როგორი კარგი ამინდია. შვენიერ. გავახოთ ფანჯარა. ახოთ რა ხდება, გავიხედოთ, არაფერი გამოგვეპარო. სხვათა შორის გოგოებო, არ ვიზარებ ყოველ დღე აბსოლუტურად ვაკეთებ ვაკუუმის ვარჯიშებს, მინდა გითხრათ. ასევე დილით აუცილებლად ვიღებ წყალს, უკვე აი ეს რა ვიცი 3-4 დღეა ძალიან 3 არა უფრო მეტი 4 დღეზე მეტია ძალიან დიდი შრომით და თავდადებით ვიცავ ვაკუუმის და ასევე წყლის ამბავს, ასე რომ მეც გირჩევთ რომ ვაკუუმი გააკეთოთ. მუცლისთვის არის ფანტასტიკური და გვერდებისთვის. საყვარელო როცა რა შვება? საჭმელს რომ ირთმევენ, მაშინა დაკუმოს? არა. აბა? რო ჭამენ კამ. ხო, მაგას ვამბობ დემს. ჯანმრთელობა და ყვალი არ მომიტანო რა. არ მოგიტანდა. გულში მიყვარხარ. ამადი და პატატები გამიკეთე.
ბაღში წამიყვანე ხოლმე. კაფეში წამიყვანე. და ზაფხულშია გოგო. Free? აჯამისაკო. მამა მიხაბახურებით სამოწყიტა. შემთხვევით, დედიკო? არა, შემთხვევით არ მოუვიდა. მერე დააჭედა ისევ, ხოდე? ხო, დააჭედა. ამანათებით ხო. რა ამანათებიდე? ალაგებდა? ხო, ალაგებდა და გადუყარა ფელიმზედა და დაიღალა? და შეგეცოდა რომ დაიღალა? ხო. და ჩვენ ვიყლებით. ხო. ია. მიმართვა ჩემს მომავალ დედამთილს. დილამშვიდობის დედა. თუ ისე მოხდა რომ მეყოლა მაზლი და მაზლის ცოლი და მე შემოვდგი ორი ჩემი გამხდარი ფეხი და ასე გაგიმართლათ ოჯახში რომ მე გავხდი თქვენი რძალი, მეორე რძალი, ძალიან გთხოვთ თუ გახდით ოჯახში საომარს და თქვენი უქროვლი გაყავით შუაზე. როგორც მოგეხსენებათ, მადოდა სერვიზი ჩემია, პატარა რძალი ვარ და ძალიან გევედრებით, არ გახადოთ ოჯახში ტკაცი, ტკუცი და ერთი ამბები და არ იყოთ ოჯახისთვის დამანგრეველი ადამიანი ოქროს გამო, მე ვაფშე არ მინდა ოქრო, მაგრამ ნუ დამტოვებთ ვერცხლის ამარა, ეგ ღამაკლია ვიღაცა რძალზე ნაკლები ვიყო, ძალიან გთხოვთ, გაყოთ შუაზე, თუ გემეტებათ შეგიძლიათ მეტი მომცეთ, სულაც არ უხდება ახლა ჩემი მაზლის წოს იმ ბოტოტაცითებზე ოქრო, მაგრამ არა ვარ ღვარძლა, ძალიან გთხოვთ, გაყოთ შუაზე, ჩემი შვილის ბიჭია, ადამიანია, კაცია, ოჯახის ბურჟია და ინერვიული ახლა. დედა, გთხოვ, არ ჩადგე ორ ძალს შორის, რადგან მე მეტი ენერგია მაქვს, მეტი წონა მაქვს, მეტი განათლება მაქვს და ნუ გამათელინებ ჩემს მაზლის ცოლს. მე ის გოგო ძალიან მიყვარს, ძალიან პატივცემ, არ ვიცნობ, არა აქედავე ვუვარდები ხახაში ისე მიყვარს და ძალიან გთხოვთ, გაიყოს ოქროული შუაზე, გაიყოს ჭურჭელი შუაზე და ვიყოთ ტკბილად, ბედნიერად და რა ვიცი, როგორც ჩემნაირ ტრენდულ ადამიანს შეეფერება. ძალიან გთხოვთ, თუ გაქვთ ცოტა ისეთი თვლიანი, ისეთი რა, კაი წონის ბეჭედი, გადადოთ ჩემთვის ერთი ცალი ცოტა, რაც აკაკთ გაიყოს შუაზე. აჰა, აბიდაშვილო, რო შეჭამ, ხო, ერთი თებში, ორი თებში, სამი თებში, რა იყო დაბმული ყვარი ხავი, აიღე, დადე, დაჭოვე. ამოიჩრიანი, აჰა, ალაგე მაგიდა, თულიაშვილო. აჰა, ხალხო, აჰა, თუ ტყუოდე. ალაგერა, ხო, მიხვიცე ბაზრაიშვილი, ვერ გეკ. აბა, მე მაღალო გადვხედე. მაგარი არაყია დღისთან დადნობა. შულო 3 წლის ხარ, ფიფქიაც არ იყო 27 წლისა, მაგრამ ყვალაგებდა ხალხო. უი დედა, მას აქ რა უნდა? მას აქ რა უნდა? აჰა. სად უნდა დაკიდო შულო? არიცი, უნდა დაკიდო გარდერობში. ხო, ერთი რომ მოკუდები ძალიან მაინტერესებს სახს თუ დაალაგებთ. არ ვიცი, ვისია. ეს ვისია რომ ამოვარტყა ახლა, ხო, ციხრით და გადავისრულო ამერიკაში. რა უნდა ხალხო ამას დივანზე? გაიხადე შვილო. ხო, დაკიდე გარდერობში. დივანზე ხდებით. 2x2 4. რა იყო შეკაიბაბი და შვილო, კანტის ფილოსოფია ხო არ არის ხო? აიღე რა. უი დედა ჩემი ყოფილა. ხო, რა გიდა ვერ გავდი, სადაც ვიდა იქ დავდებ. რა გიდათ? მინდა ხო, აი ესე იდოს დივანზე, უნდა ეგდოს. ძალიანაც კარგად მიქნია. ნანი, კილაჭამ ანა მარია. დაბადების დღეს. ბიჭო,
ბანდარი კატა სიდედრი მალაპარაკე მიეც ტელეფონი გამარჯობა ციცო გენაცვალე ჩემო რა ვიცი თბილისის კოლორიტო და რა ვიცი გულის ნაწირო და სულის ის არა ქო ფორი აქ როგორ ახარ ციცო ხო ციცო რისთვის ავარ ახლა გულ გადაღონებული გადათუთფული ეს ხვეჩა გამოგიგდიათ სახლ ისეთი დადის კაცი ახლა ჩუჩხე რა მოხდა შეგიძლია მითხრა მოკლე შინაარსი მომიყვე ხო ახლა რა მაინტერესებს დაუ შენა ვიდეო თვალით რომ ჩემთან განახორციელე ზვანოკი ხმითხარი რომ გინდოდა შენი შვილისათვის ქმარი იყო ასე თუ არ იყო ხო თუ იყო გიშოვე ქმარი შვილისთვის გიშოვე ერთი კარგად დააცქერდი მაგას აქ ორი ფეხი აქ კაცია ხო ვინ რა გიდათ რა პრეტენზიები გაქვთ ფული მოზიდოსო არ დალიოსო არ მოწიოსო ბოდიში ახლა ფიფქიად ვერ გადაიქცევა ხო არა ხარ მართალი ციცო წინაში არა ხარ მართალი და ჩემთან ხო ვაფშე არა ხარ მაგრამ წინაშე მართალი არა ხარ რა ქნას ვერ გავიგე ახლა ციცო ჩვენში დაჭის არ მინდა რა ეს საუბარი გავიდეს აქედან გესმის ყურებში ხო აჩართო იმაზე ლისპიკერზე ხო ეხლა შეხტიშვილი ყველა ვიცით რა იყო და ვინ იყო და საერთოდ რითის უთქავდა ხო ვიცით არა არიცი როგორ იცი ხო შეკაიბამი დაშვილო ჩაგაბარეთ ბულკივით კაცი არაფრის ის მაგაც არა აქ დაშვილიჯდება რა გინდათ მე ჩემამთი ატანის ახლა დიდი ბოდიში შენ უმაქნისი ის არა ქვია შვილი შვიჯერ გათხოვდა შვიდი ქმარი ცემა ვაფშე გახუჭა მაგის თორთას მოიკლავდა მერე არ ვიცი რა უქნა ამ ქმრეს მე ჩემამთი ატანის ზოგი საგიჟეჩია ზოგი ემიგრაციაშია და ზოგი ჯართა ჩავაბარეთ ხო ახლა რამდენი ქმარი გავურიგე გენაცვალე ხო ყველას არა ვიცი მეხი დაჭა და ბოდიში ახლა ერთი ხუჭას მოინელეთ რამენაირად ბულკია ციცო ბულკი ხო არა ხარ რა მართალი ფული ხვეთოს ბოდიში ახლა ხوار დავეხმარულა ფატკით ხო ახლა ციცო სწორად გამიგე რა ოჯახი არის ხრამი და არის თუ არ არის არის ხო ამაკათან არის თუ არ არის შეკაიბამ და შულა ამას წინებზე 20 ლარი დვაცხოვრე ოჯახი 20 ხო იცი რამდენია ორიანი და ნულიანი ხო და აიღებს ეს ხუჭას დედას პენსიას და მოგაშავებთ ერთი 10 ლარი და არ უნდა გეყოთ თვითონ თქვენ და მოდიში ახლა მოიკელით ისინი რა ქვია კრემები და ნაირ პამადები ხო ციცო სწორად გამიგერა მარტაცაც თუ გააგდებთ განთო მე თქვენთვის კაცის პოვნილი არ აღარ შეკაიბამ და შულო თელი კაცები მაგისი ქმრები იყვნენ და უკანი შეკაიბამი და შულო თავმოყარებაც ხო არის სადღაც ხო გახედავ ორი ფეხი აქვს კაცი მიდის მოდის ბუნჩულობს რაღაცას აკეთებს რაკეთებს ახლა ხვიჩა რა ბოლო ახლა უკაცრავად ხო ვერ გამიგებთ თქვენ ბუდი აფიფიქიას ვერ მოგიყვანით აღარ სწორათა გამიგეთ რა კაცების რეიტინგს ვერ დამაგდებდი ხო არა ხარ მართალი ხო მოგიდეთ რა ხელი ხვიჩას და რაღაც მამაც სურათ შეეგებეთ ოჯახი შექმნათ რა იყო რა წარაბარაბინეკათ კაი მალაპარაკე იგისა ხვიჩა შიო ყველაფერი მოგვარებულე დაწიგ დაიძინე ვერავის შეგეხება თუ შეგეხება დამაჟვანოკე რა გაჭინებს ბიჭო